Ანა გამოდა მოლში და წამოყვები. დამალაპარაკე мама. Let's go. Ой, мира საყვარელია. ცოტა წესებს შევცვლი. ჯერ ერთი ორსულების სექციაში რატო შემოიყვანე? არცეც არ მინდა ქულავი, ცოტა ორი საშუალება იყო. Hey squad. ახლა მოვიდი ოფისში, ვნახე წინა ვიდეო ბარბარე და თამარისი და მეც გადავწყვიტე რომ ბარბარე გამოვიწვიო ჩემს ახალ ჩელენჯში. Hey, ბარბარე. Hi. უნდა გავყვე მოლში და წამოყვები. ფეხზე. რა კიდე ახსნა? მოშუნა წავიდეს და ყველაფერს იქვია გიხსნი. ჯერჯერობით თუ გეტყვი და წამოყვები. შუა სამსახურიდან ამღე და მოდი მოლში წავიდეთ. დაურეკე უფროს. დამალაპარაკე мама. არა, უფრო სამ დაურეკე. იო, ჩვენ არ მიყავართ. რატო? ანუ ჩვენ სამყარო. მე წამიყვანე წინაზე. მოდი მე წავალთ, მე გადაგიღებ ფაში. აი, წავედით ფაში, ბარბარე. აუ, წავედით. აი, წავედით მეგობრებო. აყენე, აყენე ბარბარე. მოვედით მოლში. ეხლა გიხსნი მოკლედ ჩელენჯის წესებს. აქ არის მაღაზიის სახელები. შემთხვევითობის პრინციპით ამოვიღებთ. ჯერ შეგაკეთოთ. თვალახვეული იმ მაღაზიაში შეხვალ და არჩევ ლუქს. შემდეგ გამიმეორე მეც ანალოგიურად და საბოლოოდ უნდა ნახოთ რომლის ლუქი იქნება უფრო ლამაზი. Okay. ნიუ-იორკერი. საბედნიეროდ ნიუ-იორკში დიდი არჩევანია, დიდი სივრცეც არის. თავიდან ფეხებამდე შეგიძლია შეიმოსო და Let's go. ლამაზი ხარ, ლამაზი ხარ. აზომა შეხედე ხელი დარჩა. აბა, ყველა თემს. აი, აქ ძალიან ლამაზი რაღაცები. ამას ისე გიგავს რაღაც ისეა, ხო? შენი სტილია. მაგრამ აბა, ზომაშიც უნდა იყოს. კი, ამგონიეს. რაფერია. ეს არის მეც თუკეცელა. აფილოსფერია. Why you always lying? ხო, მე რა საყვარელია. მე მომწონ. Is it? Is it Taipei? What? Razamebia. Es ra ari. Tu ar ari es bodi. Es chamo ke ver mi tsaga. Ai zalien lamazie, shen ke san. Es rakheria. აი ესე. წამოდი, მოდი ხელი მომკი. წამოდი. ბედულო. ეს ზომა დიდია, ხო თამაში? არ არის დიდი, შენი ზომა არის. ნუ მაგრამ. აი უშას. ავი რა. აი ეს. მაგრამ დიდია. აი საერთოდ. არა. სამი დამჩა? ხა, ესენი არის შენი აღებული. ჩანთა. ნანა, მოწყვეო გონი რაღაცას. აუ, დიდი გასახდელოს. აა, ჩანთა და ჩა გამოდი. აი ჩანთა. სათავე ეს ფორმა არ ამიგია. ეს ფორმაა. ნანა, წრეა ვიღე. დროზე. უკვე სათავე გოგოში მაიმუნო. ნახე, ნახე. მაიმუნი ეს. ეხა ხარ ჩანთებთან. მარცხნივ ხელი და არა და და ნახე ჩანთა. გახსოვს ხარ ამელია ვიყე? აი, სამოთი. მორჩა ეხლა ბარბარე არჩევან და წავიყვან გასახდელში. წავედით. ნახოთ რა გამოგია. ოკეი. მოგი თან საფილოსფერია მე. ხალხნიო. ველოდები ბარბარეს სადაი და ნახოთ როგორი ლუქი შეერჩია. ოუ. ვაუ. გავარიცი. ისე რომ ჩემოდიან პომადა, ისე რომ ეხა ტუჩებზე გინდა ვარდისფერი პომადა და თამარ. თამარი არის ჩვენი ჟიურის წევრი. და შეგვიფასე ეხა, შეუფასე ბარბარეს ტასაცმელი. ზოგადად ეს ბარბარე სტილია, მეგრელ არ მომწონს, არც შარვალი არ მომწონს ვაფშე. საკმაოდ ეწანა არის. ფაქსაცაც კიდე არა უშავს ის წარწერები რომ არ ქონდეს. ან თქვენ შევერეყოს ან რა მეგით.
მაიკაცაც შეიძლება? შეიძლება. თუნდაც შეიძლება? კი. რა, ხო შეიძლება რაღაცა დუბუშკური აქვს არის და რა. აი, რაღაცა თვალ და ფოტოს მოუწია დასახლების არჩევა, რა ვიღა. 10-დან 6. ახლა უკვე არის ჩემი ჯერი. ჩემი რა, ნანას ჯერი, მაგრამ ჩემი გახარების ჯერი და ფუჭო თვალები. მინა მექანიკი იყოს ლამაზი. აჰა. ესე ვაიგიგი. როგორი ვიფიგინე, კაბა, შარვალი, შორტი, ქვედა ბოლო. კაბაც მინდა და შარვალიც. ეს არის ნაჭრიშავა, მოკლედ. ეს შარვალი. არა. წესებს შევცვლი. ხელებს ჩამოყოლებ ნანა და დავასტობებ ერთ კონკრეტულ ადგილას. და დავასტობებ ის მაისური უნდა იყოს ზუსტად. მიდი. Stop. არა. დადო. აუ. ჯერერთი ორსულების სექციაში რატო შემოიყვანე? მოიყვანე სექციაში. აი ნანა, ნაჭრი შარლები. ზე დასხონდა მოუხდინო. და ხელი რამდენიმე ხელია. რა იუ მე მაქვს შარვალი. ახლა დავშავ ფეხსაცმელი, ჩანთა თუ უნდა, სათვალე თუ. აი, სათვალე არ მინდა. დაი მომე? არა, მე ნაი სოფში მოხდება. ხოლმე გასავით არა. გარდა გასასვლელი. ესე თუ არა, გაგაგეოვნები, ბარეთი არ გარდა გასასვლელი. მაგრამ ხსნია, ზონტესა. აი თავს აი, ფოტოზე როარი გოგო გამოსახული, ისეთ კაი შარვალი რაც აქვს ფოტოზე. აი, ვირასაც ვერ ვნახულობ, ინტერესსაც რაც ფოტოზეა. ფოტოზე სულ კარგებია ყველაფერი. აა, ამ ფოტოს ნიღა მოკლა, ეს რა არის? არ მოგეწონა? ძალიან. What is that? შენ გაგეხადა, ნანა. მარა რა კიდე, აი, ზევით რაღაცა ესე ძალიან კარგია, ჩემი. მოგეწონა? ნო. ანუ მეხა შარვალი. როდესაც 36 ზომას ვიცვამ, ეს არის 22 და აქ რო გავიხსნა პროს და გაგძრება იგნება. შეაფას. ფეგძიმის მაისტური აქვს და ფეგძიმის შარვალი. კომპეტენტური? მოგეწონა, ძალიან საყვარმობაი და ეს მე უფრო მიხდება ეს ჩანთან ახეთ. მაგრამ ჩემი მაისტური. ჩანს როგორც სტილი მომწონს. ჩონკები. ვაუ. თქვენი აზრით ვინ მოიგო ეს ჩელენჯი? მე? თუ ბარბარე. რომელიც ლუკი უფრო მოგეწონათ? მე ვიქნებდა ჩემი. ან რომელიც და მოიგო? არა, ორივე საშინელებები იყავით. სრული ამ სიტყვის სამერას არჩევა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ორივე საშინელება იცათო იყო? იმითა რომ შენ ამირჩიე. ამაი ეს ყველაზე კარგი მაგ ფეხსაცმელი იყო. აი ჯანდაბას, რა თქმა უნდა, ორივე შეიძლება იყო როგორც თქვი, მაგრამ მაინც რობერტსის გამოვარჩენი. იე ბარბარესი რო დავითქოთ თვითონ, ანუ ექსცესე შარვალის ზემა, ძვანე და ჯარის კაცი. მე მეგონა შაფერს ვიგებდი, სულაც შამთ მე. ხო და მაგან თლიანი ლუკი რაღაცა არ მომაწონა. ნანას კარგი იყო, აი ნიანობაში რო ზომაში რო ჩიშდა, ზომაში რო ჩამშდარიყო და ფერდი ბეჭდული ზედარც მოდა. არა, რა ვიცი, რას მიყიდი? მე მოვიგე, ხო? ზომაში რას მიყიდი? ხა ზუსტად რა იყო, რომ შენ ეგრე მიყარე ფანფარეს ყოველდემინე.
არცეც არ მინდა ქულავი, ცოტა ორი საშინელება იყო. თქვენ და კომენტარებს მეგობრებო, ვის ლუქი უფრო მოგეწონათ? და მე დაბადებით მესმის რვარცეთი. მაგრამ მაინც ხაწერეთ. და ინზე დაბადებით? მე რა თქმა უნდა ხაწერეთ. რა დაწერეთ? აუცილებლად გამოიწერეთ თქვენი YouTube-ით და გვასაბსკრაიბეთ აუცილებლად და დალაიქეთ ვიდეო.